მოგესალმებით მეგობრებო, ლოგების არხზე დღეს ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ. ვიმყოფები თბილისი მოლთან, როგორც მიხვდით, ველოდები ჩემ ძმაკაცს, ბატონ ზიადს, რომელიც მოვა და მივდივართ ბათუმისკენ რა, ჩაქვში. Dreamland ოაზისში არის ჩემი ტურისტული კომპანიის გრანდიოზული ივენთი. გვაქვს სეზონის გახსნა, ანუ სამოგზაურო სეზონი უნდა გავხსნათ და უამრავი ადამიანია დაპატიჟებული და მოკლედ ძალიან საინტერესო ვიდეო უნდა გამოვიდეს რა. წავიდეთ ერთად, ვლოგს გადავიღებთ და გაჩვენებთ რა იქნება, როგორ იქნება ყველაფერს ნახავთ ამ ვიდეოში. არო ძმა, მოიცა, მე მგონი სალონში ჯობია. ჰა? აი მას გადავაგდებ და ეგ ჩადე იქ. ოპა, რა კაცი. აი ერთად მოგვიწევს წასვლა. ნახე. მაგ ხო ადგილი, მაცა წინა. აი იქ მივაგდო. იკა რა ვახარ სიმონ? რა ვახარ? რამდენი ბარ გიტყობდი. ამას იღებ ვიდეოს იღებ? ხო. ვლოგს ვიღებ. ჭაღარები შემოგორია შენ. ჰა? ჭაღარები შემოგორია. დავბერდი ზიად, დავბერდი. წავედი, ისინი გორს გაცდნენ ძმაო. ეგ არის მეგობრებო, წავედით, დავიძარით ჩაქვისკენ. ზუსტად მეძინა ძმაო, საათი და რაღაცა. მე მეძინა 3 საათი. ძალიან დაძრა, მე გზაზე რას აპირებ? ჰა? გაქაჩა ბოლომდე? კი, კაცო, არა, რა შესწავს. გიჟათ, ხოძზე ვარ! ხოძზე არის ძმა. ხოძზე ვარ ძმა. აუ, საწოლ მეც არ ჩამისხმს. გაჭი შენ დინამიკს, არაფერი არ მესმის. აი მეტი არის ის. სადა ხარ? ჩახვედით? მე ხა გამოვედი საქმიდან. აი ეგ არის მეგობრებო, ჩამოვედით Dreamland ოაზისში, მაგრამ აქ შესასვლელი საიდან არის ჯერ ეხა მაგას ვარკვევ. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. აქ თუ შეძლებთ სადმე დაყენებას, ან აი აქ არის პარკინგი. ცოტა უკან რო წახვიდეთ. აქ ადგილი არ არის თუ? შიგნით ადგილი აღარ არის ფიზიკურად. რავი, ადგილი არ არის. შიგნით? ხო. ხო, დავაფამსა უნდა წავიდეთ. არ ვიცი. არ ვიცი, აი მხოლოდ ეს მანქანა შემიძლია რომ შევაყვანინო, ოღონდ ქვემოთ აბა. მაგე ტიტეს მანქანა. ხო თესლია? მევასება რა, ოლდსქული მანქანები მევასება. ძალიან მაგარ ვიძია რა. ესე იგი, მოვედით მეგობრებო, ეხა დავჩექინდებით, ორი ღამე უნდა ვიყოთ აქ და მთელი ორი დღის განმავლობაში იქნება სხვადასხვა აქტივობები და მგონია რომ კარგად გავერთობით. გაუმარჯოს ძმაო. სასა ძმაო, სასიამოვნო. ბარო, ბარო, ბარო. შენ რა ვახარ? როგორც ხარ? კარგად, შენ? კარგად რა ვახარ? კარგად. ბოდიში გარდა. ძალიან დიდ ტერიტორიაზეა მეგობრებო, Dreamland ოაზისი. და მივდივართ ეხა ჩვენი ნომრებისკენ. ოპალა. აი. აუ, იმედია ეს ორი დღე კაი ამინდები იქნება. ხო, თორე აუზზე თუ არ გახვედა ზაგარი. ხო იცი მე ხო იცი აუზის გარეშე. 4308, ეს გახლავთ ჩემი ნომერი და გაჩვენებთ ეხა როგორ გამოიყურება. სველი წერტილი ესე გამოიყურება და ნომერი ნახეთ რამხელაა და ხედი გვაქვს ძალიან მაგარი, მოიცა გაჩვენებთ. აი ესეთი აივანი, მოსაჯდომი სივრცე, იდეალური. და აგერ ზღვის ხედი ძმაო, წინ აუზი, იქეთ ზღვა. ასწორებს. ეხა გამოვიცვლი, ცოტას დავისვენებ, ერთ 5-10 წუთი წამოვგორდები და გავალ მერე გარეთ და ნელ-ნელა უკვე სადღაც ერთ-ორ საათში უკვე დაიწყება ჩვენი ივენთი. სტუმრებიც ნელ-ნელა ჩამოვლენ, ბევრი უკვე ჩამოვიდა, ზოგი ჩამოვა, გზაშია. და დავიწყებთ ივენთს და რა ვიცი, გადავიღებ ყველაფერს განახებთ, რასაც შევძლებ რა. ეგ არის მეგობრებო, დაიწყო ჩვენი ივენთი. როგორც ხედავთ, უკვე მოცეკვავეები მოვიდნენ, მუსიკა ჩაირთო, ხალხი აუზია, მოკლედ დაიწყო გართობა და ნელ-ნელა ხალხი კიდე ჩამოვა და ჩამოვა რა, ჯერ ყველა არ ჩამოსულა. აი ესეთი სტენდი გვაქვს Around the World და Travel 5, ორივე გავერთიანდით, მოკლედ ეს ორი ტურისტული კომპანია და აი ესეთ არაჩვეულებრივ ივენთს თავაზობთ ჩვენს ერთგულ მომხმარებელს. და გირჩევთ, რომ თქვენც გახდეთ ჩვენი ერთგული მომხმარებელი. მარე ძმა! გაუმარჯოს. ახლოდან გამიცანი. გაიცანი? გამარჯობა. კიდევ ერთხელ გამარჯობა, ძალიან სიამოვნოა. ჩვენ შევხვდით კასტელომარეში რამოდენიმე წლის წინ, თუ გახსოვთ მანდარინობაზე. ძალიან სასიამოვნოა და კარგ დასვენებას მინდოდა. მადლობა. დავლიოთ? დავლიოთ, ძმა. და გავაცორინოთ. კიდე რამე თუა გასა. არა, არა, ვსო. რა ფერებია ძმა? ესეთი არ გინდა? არა, ეგ დავდე იქ. ეხა მეგობრებო, როდესაც გადაწყვეტ მოგზაურობას. იცოდეთ რომელ ტურისტულ კომპანიებს უნდა მიმართოთ Around the World და ან Travelflies. ჩვენ მეგობრობთ. ამაზე კარგად არავინ არ იცი. რა? YouTube-ი. აა, YouTube-ი. პროფესიას დავტოვებ ცოტა ხანში ისე ჭკუაზე დამაყენებ. ხო, არა? მოგწონს YouTube? ძალიან, ძალიან. კაი პროფესიაა, მინდა გითხრა. არ ვიცი ვინ. არ ვიცი. გაიცი? მეთქი არ შეაწუხო დასადეთ ადამიანს ჭამა, მაგრამ ეხა აი მაგარი ბავშვები ხართ. მოიცა და ეხა. ძალიან დიდი მადლობა. ხშირად ხარ საბერძნეთში, მე მიკონოზე ვმუშაობ 2 თვე და საბერძნეთი ძალიან მიყვარს. გიყვარს, ვიცით რო გიყვარს. ესე რომ დავდგე. ესე? კარგად ხო ვარ, აგათონდე. ა? ეს კაცი დამიფიქსირეთ რა, თუ შეიძლება რა. ჩვენი ძმა. ეს გაშალე, ეს გაშალე. აქ რა შოუები ყოფილა კაცო. ბედნიერ ესე ვარ. კარგად ხარ ძმა? აპეროლი და რაღაცები ყოფილა, უნდა კითხო. შენ აქ ხარ კაი ხანია? კი, მე გუშინ ჩამოვა. აბა ვაგრძელებთ ლათინოამერიკულ ჰანგერს ცეკვას. მზად ვართ? აბა ხელები, ხელები აუში ვინც ვართ? ყველამ ხელები მაჩვენეთ, ხელები ყოჩაღ, ბავშვებო ყოჩაღ. აბა ყველამ ერთად, ყველამ ერთად. ხელები აჩვენე. წავიდა. ხელები. მე კი არა, მაშინ ყველამ ერთად. იცეთო, ზაფხულია, ზაფხული! Worldwide to infinity. ბენზინის გახსნა. We got one. This little chico on fire, he no lie. Well, y'all slipping, he's running the game. Now big bang boogie, get that kitty little noogie in the night, night little shade. I can't see little. კაი კაცი ხარ, წარმატებები კაი ხარ, ჩემო ძმაო, ჯიგარი ხარ. კარგია? ამასობაში მოსაღამოვდა მეგობრებო, ვემზადებით ცოტა ხანში, პატარა კონცერტებიც გვექნება, ბენდი გვყავს, ცოცხალი მუსიკა იქნება და კაი ატმოსფერო შეიქმნება მოკლედ. ბენდის შემდეგ უკვე იქნება after party, კლუბში გადავინაცვლებთ, DJ დაუკრავს. სალმებით ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვართ Positive Energy, რომელიც დღეს თქვენს განწყობაზე იზრუნებს. შენ მიღობე. სადღაც 72. რაო, რას იძახი? გაკიდებ რას ოღონდ მე ჩემოტანილი იქნება და არა. ისეთ რა რა უცებ გაიზარდა? ერთი, ორი, მე ვიქნები სამი. ერთი, ორი. დილამშვიდობის მეგობრებო, დღე მეორე, გუშინ მიხვდებოდით ალბათ, საკმაოდ რთული ღამე გვქონდა. გვიანობამდე მოკლედ გართობა გუგუნი იყო. ეხლა გავიღვიძეთ. რავი, აუზია ზოგი, ზოგჯერ არც გაუღვიძია და უკვე 2 საათია. მე ეხლა გავიღვიძე სადღაც ნახევარი საათია. და სხვათა შორის ძალიან კარგად ვარ, ნაბახუსები არ ვარ. არა და გუშინ ძალიან ბევრი დავლიე რა, სადღაც 11 და კილა დავლიე, თუ არ ვცდები, ნუ ჩემთვის ცოტა არ არის. დღევანდელი დღეც აქ ვიქნებით რა. წესი დღეს უფრო კარგად უნდა გავერთოთ, იმიტომ რომ გუშინ ყველა დაღლილი იყო, ბევრმა დაიძინა. ხო და დღეს ყველა დასვენებული იქნება და უფრო კარგი დროს გავატარებთ რა. Dreamland ოაზისი ძალიან დიდ ტერიტორიას მოიცავს, ხო და ამ ტერიტორიაზე არის რესტორნებიც, რა თქმა უნდა. აგერ იტალიურია და არის ქართული. ხო და ეხლა ქართულში ავიდეთ და რაღაცა ვჭამოთ. ძლივს ვლაპარაკობ. მე კარგად ვარ, მაგრამ შენ არ გეტყობა რომ კარგად. აგრე ჩემ ძმაო არა გიშავთ, ბორჯომიცა. არა, შენ შეიძლება და. ხო არა. შეიძლება ზაგვარად. ეგ არის შევუკვეთოთ ეხლა რაღაცა. მოვიდა მეგობრებო, ხაჭაპური მოვიდა, ქაბაბი მოვიდა, სალათი მოვიდა და ეგერ ბიჭები ტელეფონიდან თავს. აი ნელ-ნელა ამოვალთ ტელეფონიდან და წავალთ. ხო რა. კიდე უნდა მოვიდეს რა შევუკვეთოთ. ტაბაკა უნდა მოვიდეს, ბარაბულკა. კიდე რა შევუკვეთე ძმა? ხონთქარი. ხონთქარი ძმა, ხონთქარი. ანუ ხონთქარი შევუკვეთე და ყველამ გაიკვირვა რა, ხონთქარი, ხო რა ხონთქარი რა. არ იცი რომ ბარაბულკა არის ხონთქარი, ქართულად ვისაუბროთ მეგობრებო. ესენი ხო ხალხი არ არის. აი, ტაბაკაც მოვიდა. ტაბაკა თქვენს ეკრანებზე. ბახში გინაცვალე, კაი სუფრა დაიდო. ქართული სუფრა არის, აი დედამიწაზე საუკეთესო განა, იმიტომ რომ ეხლა ჩვენს წინ არის და მე ძალიან მშია და ჩემია. უბრალოდ ეს ობიექტურად ესია რა. მართლა კაი ბიჭი. მიდი, გადაიღე, არ მოგერიდო, სიად. რითი ჯობია ქართული სუფრის დაწყება? ხაჭაპური. ხაჭაპური თუ ტაბაკა და ქაბაბი. ამაზე დასახული ექნება რეკლამის მერე. სარეკლამო ჭრაცკა. რეკლამა თქვენ სტუდიაში. რუსული კომპანია ერაუნდი ვორლდ საუკეთესო ტურებს მსოფლიოს გარშემო. დაჯავშნე ტური ჩვენთან. ერაუნდი ვორლდ. ისეთი რეკლამები რო არის კიდევ. დიალოგი ვიდრე ხო? მამი, მამი. წავიდეთ. ძალიან ძვირია, მაგრამ არსებობს მამი ისეთი ტურისტული, რომელიც გამორთეთ რომ ყველა. ბარაბულკა მოგვივიდა, ხონთქარი მოგვივიდა. ხონთქარი ყოფილა რაც ყოფილა მეგობრებო. განვიწერე ჩვენი აქვე. ზიადი დავაფოლოვოთ მეგობრებო, კი ბატონოს აბრუნებს. კი ბატონოს აბრუნებს რა. ხვალ დააბრუნებს. თუ 100,000 ადამიანი მეტყვით ამას ყოველდღე შეიძლება გაგესპამება ძმა, არ გაგესპამება. ფრთხილად ძმა დავკვირდი რა ეს ამბობ. სწორად იოცნებეო ნათქვამიად მამაპაპებს. ხელება არ გიხდესო. აი ამ ნოტაზე მინდა რომ მოდი ძმაო. ჩვენ გაგვიმარჯვოს. შემოგივლე ძმაო, ამ წვენით მინდა რომ გაუმარჯოს რა. ბიჭო, მე იმ ხოდით ვლაპარაკობ, რომ მგონია რომ არ ჩასვამ ამ ერთს. ჩავსვამ ჩემო ძმაო. ეს ვლოგია. ყველაფერს ჩავსვამ. ეხლა გადაღება რაღაცას გადავიღებთ და მერე უკვე ვიწყებთ აქტივობებს. დღესაც, რა თქმა უნდა, ტორტის გაჭრა გვექნება, რაღაცეები იქნება და რა თქმა უნდა, ღამე ჩაჭერაც იქნება. აი, დაწყებულა რაღაცეები, მოცეკვავეები მოსულა. და სანამ თქვენ სხვა არაფერს დაამატებდით. მე? არა. არა? კარგი, მადლობა. აქ რა ხე, რა ლამაზი აუზია. აქ რატო არ არის ხალხი? ნახეთ რა ლამაზი აუზია, მეგობრებო. ჩვენი კორპუსის აუზი ის ყველაზე კაია. ბიჭო, ეს ძალიან ლამაზია პროსტა გამისტოლე. ის კიდევ უკეთესია ხო გამიჯერე. აი, აგერ არის გადაღება, მეგობრებო, ახალი YouTube არხია. შეგიძლიათ გამოიწეროთ. მადლობა რომ გვესტუმრე. გაიხარე ძმაო, გაიხარე. სპონსორი. ჩვენი ყველაფერი, თავს აი ესე ჯამოგართმევ. წარმატებები მინდა გისურვოთ ახალ არხზე. გაიხარე. ბროები, ხო? კი, ბროები. გამოიწერეთ მეგობრებო. ე ჩვენთანაც გვივიდიო. ხო. მაგასაც ვიტყვი. სახელი ძალიან მაგ. კიდე გამარჯობა ძმაო, კიდე გამარჯობა. კითხვები გაქვს? კითხვები ვნახე. თანმიმდევრობით დაწერ. კი. ყველაფერი ეგ არის. ოპა! მოდი ეს დაფა აგე. ახალი დაფა ვიყიდე ჩემთვის. გამზადებული. გაიხარე ძმა. პირველი შემთხვევაა როცა ოთხნი ვართ? კი. პირველი შემთხვევაა როცა. ხედავ? სულ სამნი ვიყავით. წონაში მე ვარ პირველი. ყველაზე ზე იუთუბერის სტუმარი, რომელიც არის ამ გადაცემის ეპიზოდის სპონსორი. წინასწარ ვიტყვი რომ იმპოსტერი სოსო იქნება. მოდი. მეგობრებო, გამოვიწეროთ ბიჭების სახელი, ხო უნდა? ჩრდილოეთ კორეა. საბერძნეთი. თურქეთი. ავსტრია. დღესაც მეგობრებო, როგორც გუშინ, აგერ მე და ნიკა ვზივართ ეხლა და ველოდებით რომ დაიწყოს ბენდი დადგება რა, ერთ 10-15 წუთში. იმედია მალე დადგება. ხო, დღეს ნიკა დასვენებულია, გუშინ ვერ შემოგვიერთა ბოლომდე გულაობაში და დღეს ბოლომდე დავრჩები, კი. თქვენს გვერდზე ვიბრძოლებ, როგორც საჭირო იქნება ისე. აბა რა, ძმაო. აბა რა. მოკლედ დღესაც ჩემი ოპერატორი იმედია ბევრს არ დალევს და გადაიღებს თუ რაც მოხდება, იმიტომ რომ მე ვეთიშები, მიკროფონი არ მექნება და უნდა დავლიო რა. და ეხლა გადააგდე ეგ მიკროფონი. აი მისდე. აა ძმა. შენი იმედი მაქვს. კადრები არ გადაიღო. რაქენი, აბა დღეს. ხო, რაღაცები მოვიარე, ხო. აა ორივე ვიღებთ, ბაზარი არ არის, აი. რა გასიღებთ? აი, ვლოგი. მეორე არხის. სალამი სოსოს ვლოგის მაყურებლებს. სალამი ჰიტას მაყურებლებს. როგორაა საქმეობა? კარგად. მოდი, სთორი გადავიღოთ ვლოგში. ოკეი. ანუ დაისვენე, გამოიძინე, კარგად ხარ. კი, საკარგოა. ანუ დღეს ხუთზე ხარ. აა, მაგარია. კარგი, გავაგრძელოთ აბა ვლოგები და შევხვდებით კიდე. შევხვდებით. დღეს იცოდე არ გაგვეპარა. დღეს გულაობა. როგორ ხარ? ძალიან კარგად. ძალიან კარგად. თქვენ? არაჩვეულებრივად. ძალიან მიხარია. ირაკლი როგორ ხარ? ბიჭო, მე ძალიან მიკერძოებული ადამიანი ვარ ეხლა, აი როგორ იდეალურად. იდეალურად. ნუ ეხა სოსო შენ რო დაგინახეთ, ნუ უფრო კარგად. ხო არა, მე რო დავინახე ძალიან. ხედავ, მე რო ხედავენ, კარგად არიან რა. ეკები ვინ გაჩუქა? ჰა? ერთია მელიქა რა. სადღაცა მაიამიში იყიდა თუ არ ვცდები. გაგიმარჯოთ მეგობრებო, დღევანდელ დღეს გაუმარჯოს. კაი გულაობას გაუმარჯოს. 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 და ჩვენ DJ-ს გაუმარჯოს. ჩვენ DJ არის, არ ვიცი რა. M23. ვერ ჯობია. M23, რომლის დებიუტი შედგა კუბაზე. ვაფშე დებიუტი იყო მოგვიდუღში. ეგ ჩვენ პონჩი. ჩემი აზრით ვიღაც ვინეა. ეს საერთოდ რატო ჩანს კადრებში? დაიწყე და ვერ გავაგრძელებ. ჩვენ გაგვიმარჯოს. მარტო. ჩვენ გაგვიმარჯოს. ყველას გაფასებთ, პატივს გცემთ და არაფერი არ იქნებოდა თქვენს გარეშე. და რატო გეტყვით? რაც არ უნდა მოვინდომოთ ერთმა ან ორმა ადამიანმა, თუ მხარდამჭერი და გამზიარებელი არ გვეყოლება, ჩვენ ვიქნებით ორი ადამიანი, რომლებიც აი ესე მივაჭახუნებთ და ვიტყვით, რომ აი ბასიაკები ვდავლით. არა, არც დალევა, არც მოლხენა, არც სიტუაციის გაზიარება, ერთი და ორი კაცით არ ვარ. გაუმარჯოს ყველას, ვინც იზიარებს ყველა იმ სიტუაციას, რომელსაც ერთად გაგვიმარჯოს წავედით რაღაცი ბენდთან, დავაი. დღეს გაგვიმარჯოს. მე დავამატებ ერთ ორ სიტყვას, რომ არა ეს ორი ადამიანი დღეს ჩვენ ერთად აქ არ გაგვიმარჯოს, აბა რა. მიყვარხართ, გაფასებთ და ყველაფერი საუკეთესო ასეთი გქონდეთ ბევრი ერთად. მეოთხედ მოგიჭახუნე რუშკა, მაგრამ მეექვსედაც. ავიდა. აბა, დავაი, ხუხა ძმა. De la noche en La Habana, Cuba. El Salvador. 11 de la noche en Managua, Nicaragua. Me gustan los aviones, me gustas tú, me gusta viajar, me gustas tú, me gustas tú, me gusta la lluvia, me gustas tú, me gusta el amor, me gustas tú, me gusta marihuana, me gustas tú, me gusta Colombia, მიკროფონი არ გინდა? me gustas tú. გადავიწიოთ მეგობრებო, გადავიწიოთ ბიჭო. ოდნავ გადავიწიოთ. ტორტის გაჭრა ეხა მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანი ცერემონია იწყება. მეგობრებო, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ ჩამოხვედით ამხელა გზაზე, დაგვაფასებთ და ხართ. ჩვენთან ერთად და იზიარეთ ჩვენს სიხარულს. ბევრი ლაპარაკი არ მიყვარს, უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადეთ. და მიყვარს. აუ კი, მაგრამ YouTube-ს ვიღებ და ცოტა შენ რო შემიშავ. მეგობრებო, ეხლა გიორგი ილაპარაკებს რაღაცას. სალამი დრიმლენდი! ჩვენ შევძელით, რომ გავაერთიანეთ ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს ყვარობენ, ერთმანეთთან ერთად ყოფნა უხარიათ და აი ამ ადგილას, თუნდაც თბილისიდან 5-6 საათში მოდიხართ და აი ამ ულამაზეს ლოკაციაზე იზიარებთ ბედნიერებას და სიყვარულს, რომელიც გვაერთიანებს ყველას ერთად. ძალიან დიდი მადლობა. საზეიმო ტორტი გავჭრათ და ეს ყველაფერი აქ არ მთავრდება. აქ ულამაზეს ადამიანებთან ერთად, თქვენთან ერთად ვაგრძელებთ და რასაც დავამთავრებთ after party აი იქ უკანა შენობაში -1 სართულზე. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვართ ერთი დიდი საზოგადოება. გაგვიმარჯვოთ! ტოკიოდან ლოს-ანჯელესამდე ჩვენთან ერთად იმოგზაურენ. ეს არის Around the World-ი, ეს არის მეყოფაი, მაგრამ ეს ყველაფერი არასოდეს გამოვიდოდა, რომ არა ეს ადამიანები და მთელი Dreamland Oasis-ის სტაფი. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ზაფხულის სეზონი აი ესე გრანდიოზულად გავხსენით. სასო, მგონი ეს უკვე ხარ, ხო? რამე ბოლო სიტყვა გინდა თქვა? მოხედავთ მეგობრებო, აი ესე გრძელდება მეგობრებო ჩვენი ივენთი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შემდეგზე თქვენც იქნებით ჩვენთან ერთად. რა თქმა უნდა, ყველას გელოდებით ყოველთვის ჩვენი ტურისტული კომპანია ყოველთვის ცდილობს რომ კარგი განწყობა შეუქმნას ჩვენ მომხმარებელს. გათენდა მესამე დღე მეგობრებო, დასრულდა ჩვენი ივენთი. ძალიან კაი დრო გავატარეთ, ძალიან გაასწორა სტუმრებსაც ძალიან მოეწონათ და იმედია თქვენც ისიამოვნეთ ვიდეოთი. ეხლა დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა შევხვდებით შემდეგი ვიდეოთი ამ არხზე ახალი ვლოგით. დროებით.